გაკაჩეთ სლაიდერი. მოცემული მოქვს ფიგურა A და ფიგურა B, ხოლო ესენი არიან სლაიდერები. თუ გავკაჩავთ ჩვენ სლაიდერებს იქით-აქეთ, ხვდებით რომ დეფორმირდება ეს ფიგურა. მაგრამ უნდა დავაკვირდეთ როგორ განის ეს დეფორმაციას, ანუ რა პრინციპით არის მოწყობილი ეს სლაიდერი. გვაინტერესებს რომელი სლაიდერი ქმნის თავდაპირველი ფიგურის მსგავს ფიგურებს. მოდი დავაკვირდეთ. ავიღოთ ფიგურა A. საწყისი ფორმა, როდესაც სლაიდერი დგას სადღაც 0-ზე ახენია დაახლოებით, როდესაც ზრდიმი მასის მცირდება. ზუსტად იგივენაირად არის მოწყობილი ესეც, ანუ ამცირებს, მაგრამ სხვადასხვა პრინციპით. აი საბოლოოში მივიღე ორი ეს ფიგურა, მაგრამ მოდი დავაკვირდეთ, იქნება თუ არა ეს, აი ბოლოში გაჩერებული ორივე ფიგურის სლაიდერი მსგავსი აი საწყისი ფიგურის. ანუ ავიღე რაღაც მართკითხედი და შემდგომში შევამცირე ის და თქო უნდა მე როგორც ხედავთ პირველ ფიგურაში მაქვს საწყისი მართკითხედის მსგავსი მართკითხედი, იმიტომ რომ ის პროპორციულად ამცირებს მას, ისევე როგორც სიგრძეში, ასევე სიგანეში. შესაბამისად ნებისმიერი აი სადაც არ უნდა დავაყენო, ყოველთვის ის იქნება საწყისი მართკითხედის მსგავსი უბრალოდ სხვადასხვა კოეფიციენტებით. მაგრამ რა შეება ფიგურა B-ს სლაიდერი? ესე იგი ის რა თქმა უნდა მას სიმაღლეში ამცირებს, მაგრამ სიგანე მოდ მიურჩება, ამიტომ ის არ იქნება მსგავსება. ეს იქნება რა თქმა უნდა რაღაც გარდაქმნა, რომელიც ამცირებს მის სიმაღლეს, მაგრამ სიგანეს ვერ ამცირებს. ხოლო ეს ვთქვათ მსგავსი ფიგურა გულისხმობს პროპორციულად ან შემცირებასთან გადიდებას, მაგრამ აქ მუდმივი რჩება მისი, აი ეს გვერდი, შესაბამისად ვერ იქნება ფიგურა B, ისეთი სლაიდერის მქონე, რომელიც შექმნის რაღაც მსგავს ფიგურას, აი საწყისი ფიგურის მსგავს ფიგურას. ამიტომ უნდა ავერჩიოთ ა ფიგურის სლაიდერი, რომელიც მართლაც რომ პროპორციულად ამცირებს და ადიდებს აი მართკითხედს. ჩვენი პასუხი არის სწორი.